მოგესალმებით, მეგობრებო, ვაგრძელებთ game development-ის ვიდეოების გაკეთებას და დღეს უნდა ვიმუშაოთ მეორე ნაწილზე ჩვენი Angry Bird-ის რეპლიკის და ძირითად მექანიკებს უნდა შევეხოთ და გავაკეთოთ, რაც Angry Bird ტიპის თამაშებს უნდა ახასიათებდეთ. სანამ გადავალთ ვიდეოზე, თხოვნა იქნება, რომ გამოიწეროთ არხი და ლაიქოთ ვიდეო და გადაუზიაროთ თქვენს მეგობრებს, ვისაც აინტერესებს ეს მიმართულება. ეხლა კი გადავიდეთ და პირველ რიგში შევქმნათ C# სკრიპტი, რომელშიც შევძლებთ მუშაობას. ამისთვის მე ცალკე ფოლდერი გავაკეთე სკრიპტებისთვის, უბრალოდ რაღაც მოწესრიგებული რო იყოს ჩვენი assets პანელი. ფოლდერის შექმნა ძალიან მარტივია, ცარიელ ადგილას დააკლიკებთ, create და folder, სახელს გადაარქმევთ და გავხსნათ ეს სკრიპტების ფოლდერი და აქ შევქმნათ C# სკრიპტი, create C# script. სახელი მე დავარქვი player, მარტივად და კონკრეტულად თქვენს ანალოგიურად შეგიძლიათ გააკეთოთ. უბრალოდ დიდი ასოთი დაიწყეთ აუცილებლად სახელის დარქმევა. რო ავიცილოთ რაღაც არასაჭირო ერორები. ეს პლეიერი მოვნიშნოთ და ჩავაგდოთ ჩვენს player object-ზე, game object-ზე, ანუ ჩვენ cheats ჩავუგდოთ. შევინახოთ ეს ჩვენი სცენა. და ჩვენი პლეიერი მზად არის. სკრიპტი შექმნილია, როგორც ხედავთ. ეხლა რამდენიმე დეტალია, რაც გვჭირდება. პირველი რაც გვჭირდება არის ურთიერთქმედება ამ cheat-ის და ჩვენი ground-ის. იმისათვის რომ ორმა ობიექტმა ერთმანეთთან ურთიერთობა შეძლონ, Unity-ში მათ ჭირდებათ რაღაც ინდიკატორი, რომელიც აღნიშნავს და აღიქვავს, რომ ეს ორი ობიექტი ნამდვილად ერთმანეთს შეეხო. ამისათვის იყენებენ კოლაიდერებს და სხვადასხვა ფორმის და ზომის კოლაიდერები არსებობს Unity-ში. მაგალითად, ჩვენ cheats თუ მოვნიშნავთ, აქ შეგვიძლია add component შევიდეთ და ისევ physics order-ში აქ დავინახავთ სხვადასხვა კოლაიდერს, აი box კოლაიდერი, capsule კოლაიდერი. თუმცა დღეს მოდი გამოვიყენოთ polygon კოლაიდერი, polygon collider 2D, რომელიც მთლიანად მონიშნავს. როგორც წესი, იშვიათად ვიყენებ ხოლმე polygon collider-ებს, თუმცა ასეთი პატარა მოდელისთვის კარგად იმუშავებს, იმიტომ რომ ხანდახან ნელია ხოლმე ცოტა ეს polygon collider-ი, თუმცა ამ შემთხვევაში სრულიად გამართული იქნება მაინც ყველაფერი. კაი, ამას აქვს collider-ი, თუმცა ეხლა რო დავაჭიროთ მაინც ჩვენ თამაშს და გავუშვათ, ვნახავთ რომ ჩვენი cheat-ი მაინც არ დაეშვება მიწაზე და უბრალოდ დაიგნორებს მას და დაბლა ჩავარდება. რაც ცუდია, ჩვენ გვინდა რომ მიწაზე დაეშვას და მიწასთან ურთიერთქმედება შეძლოს. ამისთვის ჩვენ ground-საც უნდა გქონდეს შესაბამისი კოლაიდერი. მოდი მოვნიშნოთ ground-ი და add components დავაჭიროთ. პირდაპირ search box-ში შეგვიძლია დაველოდოთ. search box-ში შეგვიძლია ჩავწეროთ სახელი ასევე კოლაიდერის, მაგალითად box collider 2D. აუცილებლად 2D უნდა დავამატოთ. თუმცა აი, როცა box collider-ს ვამატებთ, როგორც ხედავთ, მხოლოდ ამ მონაკვეთზე დაემატა იმის მაგივრად, აი ეს მწვანე ხაზებია კოლაიდერები, იმის მაგივრად, რომ მთლიან სიგრძეზე ჩვენი ground-ის დამატებულიყო. ეს მარტივი გამოსასწორებელია, უბრალოდ ჩამოვსკროლავთ და აი აქ auto tilings დავინახავთ, მოვნიშნავთ ამ auto tilings და ახლა მთელ სიგრძეზე არის ჩვენი მწვანე კოლაიდერი, როგორც ხედავთ. დამატებული. ძალიან კაი, ეხლა თუ ჩავთავთ და გავუშვებთ თამაშს, დავინახავთ, რომ ჩვენი cheat-ი დაეშვება მიწაზე. აი, ძალიან კაი. კაი, კოლაიდერები გავასწორეთ, გადავიდეთ შემდეგ მექანიკებზე. ეხლა აი ხშირად ახასიათებთ ხოლმე მსგავსი ტიპის თამაშებს, პირველი რაც არის ის, რომ პირველი ყველაზე ნათელი ის არის, რომ ეხლა თამაშს რო უშვებთ, ჩვენი პლეიერი ვარდება, თუმცა Angry Bird ვიცაც გითამაშიათ, HR-ში უნდა იყოს თქვენი cheat-ი გამოკიდებული და აი მაუსით ან ხელით თუ მობილურზეა, უნდა გამოწიოთ რაღაც დისტანციაზე და კუთხეზე და გაუშვათ და გავარდება, გაისვრის თავის თავს, ასე ვთქვათ. ანუ HR-ში უნდა იყოს გამოკიდებული. ეს მარტივი მისაღწევია, მაგალითად players თუ მოვნიშნავთ, აი rigid body-ში body type არის dynamic, რომელიც გვეხმარება იმაში, რომ უფრო დინამიური და რეალური იყოს ჩვენი cheat-ის ფიზიკა. თუმცა ამას კინემატიკზე თუ შევცვლით და ეხლა გავუშვებთ თამაშს, დავინახავთ, რომ cheat-ი HR-შია გამოკიდებული. აი, არ ვარდება. ანუ რა გვინდა, ეს
კინემატიკზე უბრალოდ ვერ დავტოვებთ აქ, იმიტომ რომ შემდეგ ისევ დაინამიკზე დაბრუნება დაგჭირდება იმისთვის, რომ ჩვენმა ფიზიკამ იმუშაოს, უბრალოდ რაც გვინდა ისაა, რომ სკრიპტის მეშვეობით თამაშს რო დავიწყებთ, ეს body type-ი დაინამიკიდან შეიცვალოს კინემატიკზე ავტომატურად. ეს ძალიან მარტივია. პირველ რაც გვინდა ის არის, რომ ამ rigid body-ზე წვდომა მივიღოთ ჩვენი სკრიპტიდან. ეხლა წვდომის მიღება ასეთნაირად ხდება. წერთ აქ ტიპს rigid body ორდეს ვეხებით და ჩვენ მიერ დარქმეულ სახელს, მაგალითად RB-ს ვიყენებთ ხოლმე უმეტესად. და აქ სტარტში ეს RB-ს ავიღებთ და გამოვიყენოთ get component მეთოდს, რომელიც ეძებს კომპონენტს და აი ასეთ ფრჩხილებში, ესეთ ფიგურებში შიგნით ვწერთ რა კომპონენტზე გვინდა წვდომა. და ფრჩხილებით ვასრულებთ და წერტილმძიმით ამ ყველაფერს. ეს ლაინი გვეხმარება იმაში, რომ unit-ის უთხრათ, რომ აი სიტყვა RB ნიშნავს, რომ წვდომას ვიღებთ ამ კონკრეტულ rigid body-ზე, ჩვენი player-ის rigid body-ზე. ძალიან კაი. და ეხა ამის შემდეგ start-შივე შეგვიძლია ჩავწეროთ, რომ RB is kinematic, რომ kinematic გავხადოთ ჩვენი body type-ი არის true, უდრის true-ს. და ეს ყველაფერი დაგვეხმარება იმაში, რომ როცა თამაში დაიწყება, ჩვენი body type შეიცვლება kinematic-ზე და ჩვენი player-ი higher-ში იქნება გამოკიდებული და ძირს არ დავარდება. მეორე მექანიკა, რაც ახასიათებს Angry Birds არის ის, რომ როცა mouse მოვკიდებთ, ანუ mouse-ით შევეხებით ჩვენ cheats, ფერი შეიძლება შეიცვალოს, მაგალითად წითელი გახდეს, ხო? და ამის გაკეთება ასევე არ არის რთული, მაგალითად player-ი მოვნიშნოთ. და აი როგორც ხედავთ, sprite renderer-ი აქვს მას ერთ-ერთი კომპონენტი, რომელშიც არის ელემენტის color-ის ელემენტი, რომელიც არის თეთრზე, ეს თეთრი არის სტანდარტული და თეთრზე როცა იმას ნიშნავს, რომ თავის ორიგინალური ფერი აქვს, რაც მოყვება. თუმცა ამ ფერს ეს ფერი შეგვიძლია შევცვალოთ, აი წითელი გავხადოთ. ანუ სკრიპტის მეშვეობით როცა ჩვენს players დავაჭერთ ხელს, ეს sprite renderer-ის ამ color-ის ელემენტი უნდა შევცვალოთ წითელზე. და ესეც არ არის რთული. ეს თეთრზე დავაბრუნოთ ისევ, გავხსნათ სკრიპტი და პირველ რაც გვჭირდება, როგორც წეღან rigid body-ზე წვდომა გვჭირდებოდა, ეხლა გვჭირდება sprite renderer-ზე წვდომა. ანალოგიურად უნდა გავაკეთოთ sprite renderer, ჩავწერთ და დავარქმევთ რამე სახელს, მაგალითად sprite-ს. და აქ start-ში მოვდივართ და sprite უნდა განვმარტოთ რა არის და ვწერთ sprite არის get component, როგორც წელან გავაკეთეთ, უბრალოდ ამ შემთხვევაში წვდომა გვინდა sprite renderer-ზე. ფრჩხილები, წერტილმძიმე და მზათა. ეს sprite-ი უკვე გვაძლევს წვდომას ჩვენ sprite renderer-ზე. ეხლა როგორც გითხარით, ფერი მხოლოდ მაშინ უნდა შეიცვალოს, როცა mouse-ით დავაჭერთ ჩვენს players. ამისთვის სპეციალური მეთოდი არსებობს, რომელსაც ქვია on mouse down, რომელიც ინიცირდება, როცა mouse-ით რაღაც ობიექტს ვეხებით. და შევქმნათ ამის ფუნქცია, აქ ჩავწეროთ on mouse down. თუ auto-complete არ გაქვთ, შეგიძლიათ ხელით ჩაწეროთ, აი void on mouse down, ზუსტად ისეთნაირად, როგორც აქ წერია და როგორც ხედავთ. და აქ შეგვიძლია პირდაპირ თქვათ, რომ sprite, რომელიც ჩვენ sprite renderer-ს ეხება, ამის color ელემენტი გვინდა, ამიტომ sprite წერტილი color უდრიდეს მაგალითად color წერტილი red-ს. და აი სხვადასხვა ფერები აქვს, სტანდარტულად მოყვება ეს ფერები unit-ის და მაგალითად ეხლა თუ შევინახავთ ამ ფუნქციას, დაველოდოთ რამდენიმე წუთი იმისთვის, რომ შეინახოთ სკრიპტი, control S უნდა დააჭიროთ ან command S თუ მაგზე ხართ. და მოდი დავტესტოთ ეხლა, play-ს დავაჭიროთ და ვნახოთ ყველაფერი მუშაობს თუ არა ჯერჯერობით რაც გავაკეთეთ. player-ი გამოკიდებულია და აი როცა ვაჭერთ ხელს, mouse როცა ვაკლიკებ, წითელ ფერს იღებს. თუმცა როცა ვუშვებ mouse, ორიგინალ ფერზე არ ბრუნდება, რაც ცუდია, ანუ წითელი რჩება, მე კი მინდა რომ ორიგინალ ფერზე დაბრუნდეს, როგორც კი mouse აუშვებ ხელს. ამის გაკეთებაც არ არის მარტივი, ამისთვისაც სპეციალური მეთოდი არსებობს, რომელსაც ქვია on mouse up.
აი, on mouse up. ეს private შეგვიძლია მოვაშოროთ, შეგიძლიათ დატოვოთ, ან დიდი პრობლემა არ არის ამაში და იგივე კოდს წერთ sprite წერტილი color, უდრის color წერტილი, ოღონდ ამ შემთხვევაში white-ზე დავაყენებთ. White-ზე იმედია ხვდებით, რატოც დავაყენე, ან თეთრ ფერს არ მიიღებს. White Unity-ში არის default-ი და იმის მანიშნებელია, როგორც წეღან გითხარით, რომ რაღაც ობიექტს აქვს ორიგინალი ფერი. არის მაგალითად, ყველაფერი არის თეთრზე დაყენებული. მოდი დავტესტოთ, ეხლა შევინახოთ ეს სკრიპტი და დავტესტოთ. დავალოდოთ რამდენიმე წამი და აი მაუს ვაკლიკებ, გაწითლდა, თუმცა როცა უშვებ ორიგინალ ფერს იღებს. ძალიან კაი, იმედია ყველაფერი გაიგეთ ჯერჯერობით. ძალიან რთული არ არის, თუ რამე კომენტარებში შეგიძლიათ ყოველთვის ვკითხოთ და ნუ აი ეხლა ოდნავ უფრო გავართულოთ ჩვენი დღევანდელი ვიდეოსთვის ბოლო მექანიკა იქნება ეს და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც მსგავსი ტიპის თამაშებს სჭირდებათ. მოგეთ, მაუსი ეს ჩვენი პლეიერი ჩვენ მაუსთან ერთად უნდა მოძრაობდეს, ხო? ანუ ხელი უნდა მოვკიდოთ თეორიაში ამ ჩვენშიც და სადაც გვინდა წავიღოთ და დავაყენოთ იქ. იმისათვის რომ მე რაღაც სიჩქარე და ძალა კონდეს რომ გავისროლოთ. თუმცა პირველი ისაა რომ ჩვენ მაუსთან ერთად უნდა მოძრაობდეს. გავხსნათ ჩვენი სკრიპტი და დავიწყოთ მასზე მუშაობა. ეხლა ამ ყველაფრისთვისაც შეიძლება სპეციალური მეთოდი გამოვიყენოთ, რომელსაც ქვია on mouse drag. შევქმნათ ეს მეთოდი private ისე არ გვჭირდება, შეგვიძლია წავშალოთ და აქ უნდა დავიწყოთ მუშაობა. პირველი რაც საჭიროა არის რომ წვდომა გქონდეს ჩვენი მაუსის პოზიციაზე. რა კი მაუსის პოზიცია შედგება რამდენიმე ელემენტისგან, ხო? სივრცეში, ამისთვის შეგვიძლია გამოვიყენოთ ვექტორ 3. დავარქვათ პირობითად mouse pose და უდრის. კაი, ეხლა საიდან უნდა მივიღოთ ეს მაუსის ინფორმაცია, ხო? სად არის ჩვენი მაუსი სივრცეში. ეს ყველაფერი შეგვიძლია მივიღოთ main camera-დან, რომელსაც თაგი აქვს აი main camera ავტომატურად და ამ main camera-დან მარტივად შეგიძლიათ მიიღოთ მაუსზე ინფორმაცია და ეს სტანდარტული გზაა, რომელსაც უმეტესად იყენებენ ხოლმე ან basic პროტოტიპებისთვის და ეხლა როგორ უნდა გააკეთოთ ეს? უბრალოდ დაწერთ აქ კამერა წერტილი mains, ანუ main camera-ზე გვინდა წვდომა წერტილი screen მეტი AI screen to word point. Screen to word point. აი, ანუ ინფორმაციას ვიღებთ სივრცეში ჩვენი მაუსის შესახებ და აქ ფრჩხილებში უნდა დავწეროთ აუცილებლად input წერტილი mouse position, იმიტომ რომ მაუსის პოზიცია გვინდა. აი ეს ლაინი გვეხმარება იმაში, რომ მისი მეშვეობით ინფორმაცია მივიღოთ კამერის დახმარებით ჩვენი მაუსის პოზიციაზე და შევინახოთ აი აქ. ესაა ჩვენი კონტეინერი, mouse pose. აქ იქნება ინფორმაცია თავმოყრილი, მოკლედ, და ამის შემდეგ ეხლა ჩვენი პლეიერი უნდა მივაბათ ამ მაუსის პოზიციას. და ეს შეგვიძლია გავაკეთოთ transform კომპონენტის საშუალებით, რომელიც ყველას აქვს და რომლის მეშვეობითაც შეგვიძლია ვიმოძრაოთ. დავწერთ ეხლა transform წერტილი position, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენი პლეიერის იმჟამინდელ პოზიციას ვეხებით. და აქ მაგალითად პირდაპირ შეგვიძლია გავაკეთოთ და ეს მივაბათ mouse positions, mouse pose. ანუ ტექნიკურად ერთი შეხედვით ყველაფერმა კარგად უნდა იმუშაოს ამ მეთოდით, მაგრამ ერთი პრობლემა გვექნება. აი შევინახოთ ეს სკრიპტი და გადავიდეთ Unity-ში, შესაბამისად დავაჭიროთ plays და ვნახოთ რა ხდება. ხდება ის, რომ აი პლეიერი გვაქვს, თუმცა როცა ვაჭერთ მას, სადღაც ქრება ჩვენი პლეიერი. ანუ რეალურად სცენაში არსებობს, ანუ არსად არ წასულა, თუმცა აღარ ჩანს. სადღაც გაქრა. ეს იმის ბრალია, რომ აი ჩვენ პლეიერს დავაკვირდებით, მისი Z პოზიცია არის 0-ზე, იმიტომ რომ 2D სივრცეშია. თუმცა კამერის Z პოზიცია ყოველთვის არის -10-ზე. და რა კი ეს არის 2D სივრცე და Z პოზიციები განსხვავდება, ჩვენი პლეიერი როცა ამ main კამერიდან იღებს წვდომას და ინფორმაციას, გადადის ჩვენი პლეიერის Z პოზიცია -10-ზე. რაც იმას იწვევს, რომ ჩვენი პლეიერი აღარ ჩანს. ანუ ეხლა რა უნდა ვქნათ?
ჩვენ შეგვიძლია პოზიციაზე წვდომა მივიღოთ, ამ კამერის პოზიციაზე, როგორც ვიწერია კოდში, ოღონდ მხოლოდ X-ზე და Y-ზე, ხოლო Z პოზიცია უცვლელი დავტოვოთ და Z პოზიციაზე წვდომა მივიღოთ პლეიერის ორიგინალური პოზიციიდან. ცოტა დამაბნევლად შეიძლება ჟღერდეს. უბრალოდ მარტივად რო გითხრათ, ეხა გვაქვს აღებული main კამერის X, Y და Z-ზე წვდომა. მაგრამ რეალურად გვჭირდება მხოლოდ X-ზე და Y-ზე და ეს Z main კამერის მაგივრად შეგვიძლია Z-ის გამოვიყენოთ პლეიერის Z. გადავიდეთ ეხა და ტექნიკურად გავაკეთოთ ეს ყველაფერი. ამას წავშლი და ამის მაგივრად ახალ ვექტორს შევქმნი, ახალ new vector 3. ეს იქნება იმისთვის, რომ როცა რაღაც ცალკეული პარამეტრები გჭირდებათ, მაგალითად X, Y და Z. რა კი X და Y გჭირდება მაუსის კამერის პოზიციიდან, შეგვიძლია პირდაპირ ვთქვათ mouse pose წერტილი X, მძიმე mouse pose წერტილი Y და Z-ის მაგივრად mouse pose წერტილი Z-ს არ გამოვიყენებთ, გამოვიყენებთ პლეიერის Z-ს. და ეს მარტივია, ასევე უბრალოდ უნდა დავწეროთ transform წერტილი position წერტილი Z. ამის მეშვეობით X-ზე და Y-ზე წვდომას მივიღებთ მაუსია main კამერიდან, ხოლო Z-ზე წვდომას მივიღებთ უშუალოდ ჩვენი პლეიერიდან. და ანუ ეს გამოიწვევს იმას, რომ Z-ი -10-ის მაგივრად ისევ 0 იქნება და ჩვენი პლეიერი არ გაქრება. იმედია გაიგეთ. შევინახოთ ეს. გადავიდეთ უკან და დავტესტოთ მუშაობს თუ არა ნამდვილად ყველაფერი. ჩაიტვირთა და აი ხელი მოუკიდე და სადაც მინდა უკვე შემიძლია წავიღო. რა თქმა უნდა, შემდეგ ვიდეოში უფრო და უფრო დავხვეწავთ ამას, იმიტომ რომ ეხა ძალიან ქაოსურად მართლა ნებისმიერ ადგილას შეგვიძლია წავიღოთ, თუმცა ჩვენ მხოლოდ აი ეს მექანიკა გვჭირდება უკარო გამოვწელოთ და გავისროლოთ, რაზეც რა თქმა უნდა შემდეგ ვიდეოში გავაგზავნებთ მუშაობას. დღეისთვის კი სულ ეს იყო. დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და გააქტიუროთ ზარის ღილაკი. მადლობა და დროებით.